ჩაწერეთ გაშლილი ფორმით ორობით სისტემაში მოცემული რიცხვი. პირველი არის 1101 ორობით სისტემაში. ამოვიწეროთ ეს რიცხვი და გავშალოთ. აქაც გაშლას ვიწყებთ მარჯვნიდან. პირველი არის ერთეულების თანრიგი, მეორე არის 2 ხარისხად 1-ის თანრიგი, შემდეგი არის 2 ხარისხად 2-ის თანრიგი, შემდეგი არის 2 ხარისხად 3-ის თანრიგი და ასე შემდეგ. დავიწყოთ. ანუ პირველი ერთიანები ამოვიწერეთ, მერე დავუმატეთ 0 ჯერ 2, 2 ხარისხად 1, ანუ შემდეგი არის 1 ჯერ 2 ხარისხად 2, ანუ 2 ხარისხად 2, ერთზე გამრავლებას ავწერთ და 1 ჯერ 2 ხარისხად 3, ანუ 2 ხარისხად 3. აქ შეგვიძლია ეს ნულიანი ამოვაგდოთ და მივიღებთ 1 პლუს 2-ის კვადრატი და პლუს 2-ის კუბი. გადავიდეთ მეორეზე. მეორეში არის 1 1 1 1 1 ორობით სისტემაში. ანუ ყველა თანრიგი გვაქვს. პირველი არის ერთეულების თანრიგი გვაქვს, ერთიანი, მერე 2 ხარისხად 1-ის თანრიგი გვაქვს, პლუს 2 დავუმატეთ, მერე 2-ის კვადრატი დავუმატეთ, მერე 2-ის კუბი დავუმატეთ და 2 ხარისხად 4 დავუმატეთ. ესა უკვე გაშლილი ორობით სისტემაში. შემდეგი არის 1 0 1 0 1 უნდა გავშალოთ. ანუ დავიწყოთ ისევ მარჯვნიდან ვშლით, ერთეულები გვაქვს, 2-ის პირველი ხარისხი არა გვაქვს, 2-ის მეორე ხარისხი გვაქვს, 2-ის მესამე ხარისხი არა გვაქვს, ანუ ნულიანი წერია, 2-ის მეოთხე ხარისხი გვაქვს. ანუ 1 პლუს 2-ის კვადრატი და 2-ის ხარისხად 4. გადავიდეთ მეოთხეზე. 1 1 0 0 1 0 გვაქვს ორობით სისტემაში. დავიწყოთ. ნულიანი, ანუ ერთეულები არა გვაქვს, მერე ერთიანი წერია, ანუ 2 ხარისხად 1 გვაქვს, მერე 2 ხარისხად 2 არა გვაქვს, 2 ხარისხად 3 არა გვაქვს, ნულიანი წერია, 2 ხარისხად 4 გვაქვს, რადგან ერთიანი წერია და 2 ხარისხად 5-იც გვაქვს. ანუ გამოვიდა 2 პლუს 2 ხარისხად 4 და 2 ხარისხად 5. როცა ორობით სისტემაში ვწერთ, ქვემოთ უნდა მივწეროთ პატარაზე ორიანი, რომ ორობით სისტემაში არის ჩაწერილი. წინა შემთხვევაში გულისხმობთ, რომ 10 სისტემაში არის ჩაწერილი.